80% დაავადებების, იშვიათი დაავადებების არის გენეტიკური. 20% არის არაგენეტიკური, მაგრამ ახაც ვარაუდობენ, რომ შეიძლება არ არის ჯერ დადგენილი, მაგრამ რაღაც გენეტიკასთან ზოგიერთი მათგანი იყოს დაკავშირებული. თვითონ გენეტიკური შეიძლება იყოს მემკვიდრული და შეიძლება იყოს თანდაყოლილი, ესე იგი თვითონ გენეტიკური. მემკვიდრული ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლი მემკვიდრული ნიშნავს, რომ მას მემკვიდრეობით გადმოეცემა. ეხლა თვითონ რას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით, რომ გენომი რა არის? უკაცრავად ქალბატონო ელენე, რომ ჩაგერთეთ, მაგრამ მაყურებელს რო უთხრათ, ანუ მემკვიდრული ნიშნავს, რომ ეს ინფორმაცია გადმოეცემა მას მშობლებისაგან. და თანდაყოლილი რას ნიშნავს? თანდაყოლილი, როდესაც თქვა მშობიარობის დროს ან სასქესო უჯრედების მოძრაობის ან სასქესო უჯრედების მომწიფების დროს შესაძლებელია, რომ ახალი მუტაცია წარმოიქმნას და მაშინ ეს მემკვიდრული უკვე შემდეგ თაობას აღარ გადაეცემა. ამ პიროვნებას ექნება, მაგრამ შემდგომს უკვე აღარ გადაეცემა. ჩვენ ვიცით, რომ მშობლებისაგან ჩვენ ღებულობთ არა 23 ერთი მშობლისგან, 23 მეორე მშობლისას ასე ქრომოსომები. ანუ საჩუქარი გვაქვს ჩვენ მშობლებს. მაშინ განაწილებულია, ლოკალიზირებულია ეს გენები. ასე რომ ერთი გენის ერთა ეს ას ღებულობთ ერთი მშობლისგან, ხოლო გენის მეორეს ას მეორე მშობლისგან. იმ შემთხვევაში, ახლა ზოგიერთი როგორც წესი, ახლა საუბრობენ ხოლმე, რომ და ეს გვაქვს 23 წყვილი ქრომოსომა, აქედან 22 წყვილი ყველა მშობელს აქვს ერთი და იგივე, ესე ქალს და მამაკაც, და ორი არის სასქესო ქრომოსომა, ეს არის XX ქალებს და XY კაცებს. აი ამ ავტოსომებში, როგორც ამბობენ, არის ლოკალიზირებული ეს გენები და გვაქვს ერთი მშობლისგან მეორე მომდია ეს ასლები. თუ და ერთ-ერთი გენი აქედან უნდა იყოს დაზიანებული. ამიტომ თუ ერთ-ერთი გენი დაზიანებულია და ეს დაავადება გამომშხავდა, ეს არის დომინანტურს ეძახი, ანუ დომინირებს ეს. თუ ორივე გენის ამ ასლი დაზიანებულია, ესე პოპულარულად რო ვთქვა, თორე მუტაცია ასე ვთქვა მომხდარი, მაშინ და ეს გამომშხავდა, ეს არის ავტოსომურ რეცესიული დაავადება. უმეტესი დაავადებების ეს იშვიათი დაავადებების უმეტესად რეცესიული დაავადებებია. ესე იგი ალბათობა იმისა, რომ ორივე მშობლის ეს ასლი შეიქმნას არის მხოლოდ ორივე გენის ასლი იყოს დაზიანებული, არის დაახლოებით 25%. აი ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ეს არის მემკვიდრული. შეიძლება ეხლა ქონდეს ბაბუას, დედას არ ქონდეს და მესამე თაობაში გამომშხავდეთ. არო ის მშობელი იყოს მატარებელი, მაგრამ აუცილებელია, რომ ორი მშობელი, ესე იგი ორი წყვილი შეხვდეს ისეთი, რომელიც ორივე იქნება მატარებელი და მხოლოდ ამ შემთხვევაში, როდესაც ორივე გენის ასლი, ანუ მუტაცია, ეს დეფექტი დაემთხვა, მაშინ შეიძლება გამომშხავდეს. დიახ. ეს არის, დიახ. ანუ მემკვიდრული. ჩვენ ერთმანეთსაგან ახლა გავყავით, გავმიჯნეთ, დიახ, მაგრამ შეიძლება იყოს არამემკვიდრული. შესაძლებელია აგრეთვე აი მშობიარობის იმის ორსულობის დროს, არ მუცლატყოფნის პერიოდში. რამ შეიძლება ასეთი გავლენა იქონიოს ნაყოფისგან? ძალიან ბევრმა გარემომ თვითონ, აი თვითონ აი პლაცენტა იმის წყლის რაოდენობა, სისხლმომარაგება. ანუ უშუალოდ მუცელში გარემომ და მე იმ გარემომ, რომელსაც თვითონ მშობელი არის, იმ გარემომ.